ბატონო ირაკლი თხოვს დააცადო თეონა აკუბარდიას გამოვიდეს სიტყვით. დავით. მანდატორს თხოვ, რომ უზრუნველყოს სიწმარე დარბაზში. ხო, საპასუხო რეჟიმში ძალიან გაბრაზებულები ხართ ქართული ოცნების გუნდში, რაც ფიქრობ, რომ ძალიან კარგია და ამ სულისკვეთებით მინდა გავაგრძელო. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დღეს კიდევ ერთი ანტიამერიკული თავდასხმა ვიხილეთ ჩვენ პირველი კანონმდებლებისგან პარლამენტში. ბატონი შალვა პაპუაშვილი გამიხარდებოდა, რომ აქ ყოფილიყო, მიუხედავად იმისა, რომ ბატონინიო თქვენ შესანიშნავად ბრძანდებით მაგ სავარძელში. მან თქვა ესეთი რამ: 10 წლეულებია ვაჩვენებთ ამერიკას, რას ნიშნავს პარტნიორობა და მეგობრობა ქართულად და ჩვენი მოლოდინია, რომ საპასუხოდ ვნახავთ მეგობრობას, სავიზო რეჟიმის მოხსნას, პირდაპირ ფრენას და თავისუფალ ვაჭრობას. მე შეგახსენებთ ქართული ოცნების წარმომადგენლებს ერთის ხრი იმას, რომ პირდაპირი ფრენა გვაქვს რუსეთთან და ეს არც მეგობრობის ნიშანი არ უნდა იყოს და არც სტრატეგიული პარტნიორობის და თქვენი დამსახურებაა ეს ყველაფერი, მიუხედავად იმისა, რომ ევროკავშირის არც ერთ წევრი ქვეყანა, არც ამერიკა აღარ დაფრენავს რუსეთში. მაგრამ მეგობრობაც არ გესმით ქართულ ოცნებაში. ნამდვილი ქართული მეგობრობა, იმიტომ რომ უმადურობა მეგობრობის საუკეთესო წარმოჩინების საშუალება არ არის და უმადურობა ის, რასაც თქვენ აკეთებთ შეერთებულ შტატებთან მიმართებაში, რამდენადაც ამერიკასთან საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობა ემსახურება საქართველოს გაცხადებულ ეროვნულ ინტერესს, პირველი ტერიტორიული მთლიანობა და სუვერენიტეტი და შეერთებული შტატების მხარდამჭერი აქტი, კანონი საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას ხარს უჭერს და არაღიარების პოლიტიკას ემსახურება, განსხვავებით ჩინეთისგან, სხვათაშორის, რომელთაგანაც ცდილობთ, რომ ერთ სიბრტყეში წარმოაჩინოთ. დემოკრატია არის ასევე ჩვენი არჩეული გზა და შეერთებული შტატები ძალიან დიდ დახმარებას უწევს საქართველოს დემოკრატიის განმტკიცებაში. ნატოში წევრობა, რომელიც თქვენ ფარათინა ქაღალდად აქციეთ სამწუხაროდ, ესეც საერთო ინტერესია და გუშინ ირაკლი კობახიძე ნატოს გენერალურ მდივანთან სიტყვა რო არ დასცენია წევრობაზე და პარტნიორობაზე რო ილაპარაკა, ისე როგორც ეს აზერბაიჯანმა და სომხეთმა გააკეთა, ესეც ამის მანიშნებელია, რომ თქვენ ნატოში არ მიგყავთ ქვეყანა და ისიც ნანიშნებელი აქ ვეტოს დაძლებას რომ აპირებთ, რომ დემოკრატიის განხორციელებას არ აპირებთ და არც ხარ რეკომენდაციის, რომელიც ანალოგიურად ნატოში წევრობისთვის არის საჭირო და ესე ამაყათრო ყოყლოჩინებთ, რომ ვეტოს დაძლებთ და მოერევით პრეზიდენტის ამ პოზიციას. ეს პრეზიდენტის პოზიცია არ არის, ეს არის ვენეციის კომისიის და ჩვენი დასავლელი პარტნიორების პოზიცია. შესაბამისად, შეერთებულ შტატებს ამ წრების მანძილზე, ჯანდაცვის სექტორში, განათლების სექტორში, საზღვრის დაცვის უსაფრთხოებაში, ქართულ ჯარში და უამრავ სხვა მიმართულებით დახმარება რაც გაუკეთებია და ამაზე თქვენ ლაპარაკობთ ასე უდიერად, ეს არის უმადურობა და კიდევ ერთი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თავარი საკითხი ამ შემთხვევაში, რითვისაც თავს ესხმეთ თქვენ შეერთებულ შტატებს და ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორობას, არის თქვენი შიში. თქვენი შიში ძალაუფლების დაკარგვის და შიში კრიტიკის, რომელიც აუცილებლად იქნება დემოკრატიული რეფორმების უკუსვლის შემთხვევაში. და ამ მოცემულობაში კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ შეერთებული შტატები იყო მათ შორის ის სტრატეგიული პარტნიორი, რომელმაც შეაფასა უკანონოდ ჩატარებული რუსეთის საპრეზიდენტო არჩევნები ოკუპირებულ ტერიტორიაზე, რაც თქვენს არჩეულ პრეზიდენტს არ წამოსცენია და ერთადერთი უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირი იყო საქართველოს პრეზიდენტი, რომელმაც ეს განცხადება გააკეთა და მოუწოდა პარტნიორებს ამ არჩევნების დაგმობასთან დაკავშირებით. ისევე როგორც პარლამენტის თავმჯდომარეს არც ხალხიზალას, აგარ უკან გამოძიებას ითხოვენ აგვისტოს ომის, არ დასცენია არც ერთი სიტყვა, როდესაც ოკუპირებული ცხინვალის დე-ფაქტო ეგრეთ წოდებული პარლამენტის თავმჯდომარე რუსეთის შეერთებაზე ლაპარაკობს რუსეთთან და ამაზე მუშაობაზე ლაპარაკობს, ამაზე არც ერთხელ პროტესტი, როდესაც არ ქონია ვითომ ხალხიზალას რეალურად ქართულ ოცნებას და არც თქვენ. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ თუ შეიძლება 30 წამი რომ დამიმატოთ, რომ არც ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის ინტერესი, არც ნატოში გაწევრიანების და არც დემოკრატიის ინტერესი, ქართული ოცნების ინტერესი არ არის და არ ემთხვევა ხალხის მხრიდან გაცხადებულ ინტერესებს. შესაბამისად, ეს თავდასხმები აბსოლუტურად გასაგებია შეერთებულ შტატებზე და დასავლეთზე, მაგრამ მე მაინც მინდა მოგიწოდოთ და შეგახსენოთ სუსის ანგარიში ის პასაჟი, სადაც წერია, რომ უცხო ქვეყნის სპეცსამსახურების ამოცანა არის სტრატეგიული პარტნიორებთან ურთიერთობის დაზიანება და მთლის ინტერეს ასე თავისუფლად და ღიად მოემსახურებით მაინც გირჩევდით. დიდი მადლობა. გაგა კახიანი, ჰერმან საბო, დავით ხაჯიშვილი და შემდეგ მარიამ ლაშხელი.